მარიამ. 20 ივნისს ოცნების ხელისუფლებამ ანტისაოკუპაციო აქციის მონაწილეების სადამსჯელო ოპერაცია ჩაატარა. ასეთი ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის დასკვნა, რომელიც ორგანიზაციამ გავრილოვის ღამეს მომხდარი სასტიკი დარბევის შესწავლის შემდეგ დადო. 28 გვერდიან დოკუმენტში წერია, რომ ძალოვანებმა ყველა ნორმა დაარღვიეს და მშვიდობიან დემონსტრაციას განსაკუთრებული სისასტიკით გაუსწორდნენ მაშინ, როდესაც აქციის მონაწილეების მხრიდან არანაირი საფრთხე არ არსებობდა. უშუალოდ რუსთაველის გამზირზე მომხდარი ფაქტების გარდა ანგარიშში დიდი ადგილი ეთმობა დარბევის შემდეგ აქციის მონაწილეების დევნას, არაადამიანურ მოპყრობას და მედიის წარმომადგენელთა მიმართ განხორციელებულ ძალადობას. ჩატარებულ ღონისძიებასა და მის შედეგებზე პოლიტიკური პასუხისმგებლობა აიღოს და თანამდებობა დატოვოს შინაგან საქმეთა მინისტრმა. ამ დასკვნამდე EMC-ის მკვლევარები მხოლოდ საჯარო სივრცეში არსებული მონაცემების გაანალიზებით მივიდნენ. 28 გვერდიან დოკუმენტში დეტალურად არის აღწერილი, რა შეცდომა დაუშვა გიორგი გახარიამ 20 ივნისის სისხლიან ღამეს. რამდენიმე საათიანი ვიდეო კადრების შესწავლისა და დაზარალებულების გამოკითხვით დადგინდა, რომ ხელისუფლებამ დაარღვია ევროკონვენციის მუხლი, ეუთოსა და გაეროს საბაზისო პრინციპებიც. მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენდა ის, რომ სამართალდამცავ ორგანოებს არ ქონდათ ეფექტიანი სტრატეგია აქციის მონაწილეთა ქცევის კონტროლისა და ვითარების დეესკალაციისთვის. შეკრების ტერიტორიის გარეთ პოლიციის ძალადობრივი ქცევები მასობრივ ხასიათს ატარებდა. არაერთ შემთხვევაში ჩანს, რომ პოლიცია რეზინის ტყვეებს იყენებს მაშინ და იმ დემონსტრანტების მიმართ, რომელთა მხრიდანაც კონკრეტულ მომენტში ძალადობის რეალური საფრთხე არ არსებობდა. მნიშვნელოვანია დადგეს მინისტრის პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი. ადამიანის უფლებების მასშტაბურ დარღვევას ჰქონდა ადგილი, მათ შორის იმის გათვალისწინებით, რომ პოლიციას არ ჰქონდა კონკრეტული მოქმედების გეგმა და სტრატეგია. შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ კონკრეტული პირების პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს და ასევე სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხიც. პოლიციის თანამშრომლობა გარკვეულ შემთხვევაში არ დაიცვეს სწორედ კანონით დადგენილი მოთხოვნები, მაგალითად კინეტიკური სიმძლავრის ჭურვებზე, ეგრეთ წოდებულ რეზინის ტყვეებზე. კინეტიკური სიმძლავრის ჭურვებზე კვლევის ავტორები საერთაშორისო დადგენილი სტანდარტებით ამტკიცებენ, რომ იარაღების გამოყენების დროს პოლიციამ ყველა ნორმა დაარღვია. სამოქალაქო სექტორი იზიარებს საერთაშორისო ორგანიზაციების მოსაზრებებს, რომ აქციის დარბევის დროს სამართალდამცველთა მიზანი არა დემონსტრანტების დაშლა, არამედ მანიფესტაციაში მონაწილეობისთვის ადამიანების დასჯა იყო. მიიღეს დავალება და ზუსტად ამიტომ აკეთებდნენ ამ ყველაფერს და პირველ რიგში იმისთვის, თუ კი მთავრობა სუნდა, რომ პასუხისმგებლობის მაღალი ხარისხი გამოიჩინოს, მათ პირველ რიგში თავის ქმედებებს უნდა შეხედოს და დააყენოს, კიდევ ერთხელ ვამბობ, როგორც მინისტრის, ასევე იმ პირების პასუხისმგებლობა, რომლებიც ამას ყველაფერს ჩადიოდნენ. EMC-ის დასკვნაში წერია, რომ აქციის დარბევის დროს ხელისუფლებამ ევროკონვენციის მე-11 მუხლი დაარღვია. თუ დაშავებულები მთავრობას უჩივლებენ, მოგების დიდი შანსი აქვთ, რადგან არსებობს 2008 წლის პრეცედენტი, როდესაც სომხეთში აქციის გაუფრთხილებლად დარბევისა და ძალის გადამეტების გამო ევროსასამართლომ საქმეზე ტერ პეტროსიანი სომხეთის წინააღმდეგ ხელისუფლებას სანქციები დაუწესა. ესე კი არ უნდა მარჩიელობდეთ ჩვენ საზოგადოება დღეს იმაზე, რა ქნა, რა აქტი განახორციელა შეგასაბამის, რომ ყველას უნდა ჰქონდეს დოკუმენტი, რომელშიც დაეწერო შემდეგი რამე: პირველი, რა საფრთხე აიცილა შინაგან საქმეთა სამინისტრომ; მეორე, ამ საფრთხის ასაცილებლად რა ძალა გამოიყენა, ესეც ფრაგმენტულად გავიგეთ ხო, 5000 პოლიციელი მონაწილეობდა; მესამე, რაც ამ აქტით უნდა ვიცოდეთ, არის რა ბრძანება გასცა მინისტრმა რეაგირებისთვის, რა ტიპის იარაღის გამოყენებაზე. შემუშავებულ ანგარიში ცალ-ცალკე თავები ეთმობა ჟურნალისტებზე ძალდობას, აქციის დარბევის შემდეგ მოქალაქეების დაკავებას და არაადამიანურ მოპყრობას. დაკავებულებმა სასამართლოზე თქვეს, რომ წინასწარი მოთავსების იზოლატორში მათ ფიზიკურად უსწორდებოდნენ. ადმინისტრაციული სამართალდარღვევის დოკუმენტები და დაკავების საქმეები იყო ფაქტობრივად იდენტური ხასიათის, არა ინდივიდუალური და შეუძლებელი იყო გარჩევა, რაში გამოიხატა კონკრეტული პირის მხრიდან სამართალდარღვევის თუ კანონსაწინააღმდეგო ქმედების ჩადენა. აკავებდნენ ყველას, ვინც რაღაც კონკრეტულ ტერიტორიაზე იმყოფებოდა, მათ მიმართ ჰქონდა არასათანამოპყრობის ფაქტებს ადგილი, კერძოდ პოლიცია იყო ძალადობრივი, პოლიციას არ ჰქონდა სურვილი, რომ აღმოჩინოთ მათთვის სამედიცინო დახმარება ან ბიოლოგიური მოთხოვნების დაკმაყოფილების პრობლემაც იყო. უკვე ორი კვირა ყველა იმის გარკვევას ცდილობს, ვისი დავალებით მოქმედებდნენ სპეცდანიშნულების რაზმის წევრები, როცა მშვიდობიან მოქალაქეებს არბევდნენ. ნინო ლომჯარია ამბობს, რომ ძალა გადამეტებული იყო, მაგრამ ომბუდსმენის აპარატი ახლა იმას იკვლევს, იყო თუ არა დანაშაული სისტემური.
გადამეტებული ძალა იყო გამოყენებული იმ ადამიანების მიმართ, მათ შორის ვისნიც საერთოდ არ მონაწილეობდა ძალადობრივ ქმედებებში პოლიციის წინააღმდეგ და მშვიდობიანი ფორმით გამოხატავდა თავის პროტესტს აქციაზე. თუმცა, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ჭირდება გამოძიება და ჩემი და ჩვენი ოფისის ჩართულობის მიზანი არის ის, რომ გამოძიების ყურადღების მიღმა და არ დარჩეს არც ერთი კადრი და არც ერთი დაზარალებულის ისტორია. Უპასუხებს თუ არა გიორგი გახარიას უწყება ინსტიტუციურ დონეზე იმ გამოწვევებს, რომლების წინაშეც ქვეყანა 20 ივნისის სისხლიანი მოვლენების შემდეგ აღმოჩნდა. შინაგან საქმეთა მინისტრი დუმს და არაერთი რჩევის მიუხედავად, ის მაინც პოსტზე რჩება. პარლამენტის წევრისთვის უფლება მოსულების განხორციელების